საბავშვო ცენტრი შენდება. ეგ არის მეტი არაფერი. დაახლოებით როგორ დაიწყო მშენებლობა? ვიცი, ერთი კვირა. მუშები დაგინახიათ რომ მუშები რომ მუშაობენ დაგინახიათ. ეხლაც მუშაობენ. ეხლაც არა. ოლიმპიური ჩემპიონების მემორიალი. ამ შენებლობის გამო აიღეთ? ჩვენ ეგ არაფერი. ჩვენ ვართ მუშები. ვი რა მემორიალია? ეგეთაგვიც. აი, აქ რომ იყო წინ. არ ვიცი რა რა. რა გამგეობას მომი. მე და გიქირავთ არიცით? არ. სამძღოლის სახელიც არის. არ. ისეთ არაფერი. ყველი რო ყობე სახელი იქნება.